დღეშოვს კლინიკა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ საუბრობთ ელექტროენცეფალოგრამაზე, ანუ EEG-ზე. ესე ვამბობთ ხოლმე შემოკლებით ექიმები და მის რაობაზე, მის დანიშნულებაზე, მის მნიშვნელობაზე და ამისთვის ვყავს ჩვენ დღეს სტუმარი მოწვეული. EEG-ზე საუბრობთ მინდა მოგესალმო და მაყურებელს წარმოგიდგენთ ქალბატონი იარუხაძე, ნევროლოგი. მადლობა მოგზენებისთვის. EEG. რას ნიშნავს ენცეფალოგრამა, ბრო აგვიხსნათ და რა შემთხვევაში კეთდება? მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ელექტროენცეფალოგრაფია ეს არის კვლევის ერთ-ერთი მეთოდი, რომელიც ახდენს თავის ტვინის ბიოველის, ასე ვთქვათ, რეგისტრაციას. სპეციალური მოწყობილების საშუალებით, რა თქმა უნდა, გამაძლიერებლების საშუალებით, რომელიც ამ აქტივობის სუმაციას ახდენს და შემდგომ მისი რეგისტრაცია ხდება და სპეციალურ მოწყობილობაში, ამჟამად დიგიტალური ენცეფალოგრაფები გამოიყენება, ხდება ამ რეგისტრირებული ტალღის ფიქსაცია და შემდგომ. რამდენიანია პროცედურა თუ? პროცედურა სტანდარტული, ანუ რუტინული კვლევა. აჩვენ ხედავთ ახლა ამ პროცედურის ჩატარებას. დაახლოებით 40-45 წუთს. ანუ მტკივნეული არ არის, როგორც გიხვდით, იმიტომ რომ არაფერი არ ხდება სპეციალურად. გითხარით ის დაავადებები, რომელთა დროც იყენებთ თქვენ ელექტროენცეფალოგრამას, ანუ რა ჩვენება აქვს მის ჩატარებას? Ну, электроэнцефалограмма ფართოდ გამოიყენება სხვადასხვა ნევროლოგიური პათოლოგიების დროს, ასევე ფსიქიატრიულ პრაქტიკაში გამოიყენება, გადაუდებელი მდგომარეობების დროს გამოიყენება. გადაუდებელი მდგომარეობაში შეიძლება იყოს. გადაუდგენელი ეტიოლოგის კომების დროს, როდესაც პრაქტიკულად სხვა ესე მაჩვენებლები, სხვა პარაკლინიკური კვლევებით მიღებული მაჩვენებლები ვერ იძლევა გარკვეულ მიზანმიმართულ ესე იგი შეფასებას. ამ პლანი მაინც არის ეპილეფსიური აქტივობის შეფასება, ხო, ბუნებრივი. დიაგნოსტიკური ღირებულება არის ეს ერთ-ერთი საკმაოდ გავრცელებული პათოლოგიის დროს, რომელსაც ეპილეფსია ეწოდება, ამ ნევროლოგიური პათოლოგიის დროს. იცით რამდენად და ნახეთ ჩვენ, მაგრამ აი პროცედურულად მაინც როგორ ხორციელდება, რამე წინასწარმომზადების აუცილებლობა თუ არსებობს და როგორ ხდება? როდესაც კეთდება თავზე დავინახე. კი, ელექტროდული სისტემა გამოიყენება, მეტალური ელექტროდებია. ნუ წინასწარმომზადება ის არის, რომ ის თმიანი საფარველი იყოს სუფთა. ანუ არ იყოს არა ჟელე რაიმე ესეთი საშუალებები არ უნდა გამოიყენოს კოსმეტიკური საშუალებებიც, იმიტომ რომ შუბლზე ხდება ელექტროდების გარკვეული ნაწილის ფიქსაცია და რაიმე განსაკუთრებული მომზადება თუ ეს სპეციალურად არ არის მოთხოვნილი იმ პროტოკოლით დაუშვათ, რომელიც რომელიმე დაავადებას დაავადების ან რომელიმე სინდრომის გამოსავლენად არის საჭირო, ნუ არის ისეთი შეტევები, რომელსაც ჭირდება ძილის დეპრივაცია, ათენებს ავადმყოფი ხამეს და მოდის ისე. ანუ ტვინის ქერქი რო აქტიურია ამ სიტუაციაში და ასეთი სიტუაციები. ესე პასუხი ამ ელექტროენცეფალოგრამის არის ძალიან მოცულობითი, ფაქტობრივად ტომეული არის პასუხი და რატომ არის აემხელა პასუხი? აღარ არის. აღარ არის, დაპატარავდა. დაპატარავდა, ნუ იმ ფასადზე არქიანი ელექტროენცეფალოგრამა გაქვს. აქ ესე იგი არის 22 არქი. 22 არქი. ვაუ. ანუ ეს კარგი თანამედროვე და კარგი. კი. კლინიკა დეკაში არის ეს ყველაფერი, ხო? ჩვენც აგვიხსენით რას ნიშნავს ეს 22. აი რა ტიპის ტალღებია ადამიანის თავის ტვინში? აი ეს ორიოდე სიტყვით მარტივი ენაზე თუ შეგიძლია ქალტონია რომ გითხრათ, რომ ჩვენი თანაწამყვანებისთვის ეს იყოს. ხო. ჩვენი ექსპერიმენტი წარმოიქმნება თავის ტვინში. არის ალფა, ბეტა, თეტა, დელტა რიტმები. ნუ აღწერილია სხვა რიტმებიც მიუ და კიდევ სხვა ესე იგი რიტმული აქტივობები, რომელიც ასევე განიხილება ელექტროფიზიოლოგიური თვალსაზრისით, მაგრამ კლინიკური ღირებულება ნაკლები აქვს. ნორმალურ ადამიანს ალფა ბეტა აქტივობა აქვს, შესაბამისად ნაკლები სიხშირით ხდება თეტა და უფრო ნაკლები სიხშირით დელტა აქტივობები. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ ქართველები რითი ხასიათდებით ალფა ბაკ უფრო მოძრავებულათო, ესე თქვეს. ის სხვადასხვა უბანში სხვადასხვა სიხშირით აღმოცენდებას ტალღები და შესაბამისად ესეც გარკვეული მნიშვნელობით. საინტერესოა, აი თქვა, ყველასთვის შესაძლებელია ამის გაკეთება თუ თქვა მორსულებისთვის ნაკლებად რეკომენდებულია და არის თქვა რაღაც გარკვეული ჯგუფები, რომლებმაც თავი უნდა შეიკავონ. პრაქტიკულად აბსოლუტური უკუჩვენება ამ კვლევას არ გააჩნია. რა შეეხება ორსულებს, აი მასტიმულირებელი, ანუ მაპროვოცირებელი ცდები, რომელიც ტარდება სტანდარტული კვლევის დროს, შეზღუდულად წარმოებს. რა ცდები ტარდება მაყურებელმა? ჰიპერვენტილაცია, ანუ ვას უნთქებთ ღრმად და გარკვეული დროის განმავლობაში და ფოტოსტიმულაცია სხვადასხვა სიხშირის ფოტოიმპულსებით გაღიზიანება. ანუ რომელიც ხო, და კითხვარი არ არის, ვთქვათ, ემოცია რომ ნახოთ, როგორი აქვს რაუბანი აქტიურდება ამ დროს და ეს უკვე არ არის. და
ეს კითხვარი უფრო ფსიქოლოგიური ტესტირების დროს ხდება და ის არასტანდარტული ელექტროენცეფალოგრაფიული კვლევის. ან ორსულებისთვის უკუჩვენებას არ წარმოადგენს აბსოლუტურად, ნუ თავისუფლად კეთდება ბავშვებშიც, უბრალოდ იმ პაციენტებში, რომელსაც გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიები ახასიათებთ, ან სხვა რაიმე ისეთი, აი მაპროვოცირებელი, ანუ მასტიმულირებელი ცდების დროს გარკვეული შეზღუდვებია დაწესებული და შესაბამისად ამ შეზღუდვებს მიყვებით, ან თუ იქ რაიმე ცვლილება გამოჩნდება, ვახდნეთ ამ ცდების კავტოია. რა თქმა უნდა, ანამნეზი. ძალიან გავრცელებული მეთოდია არსებობს ესეთი მსოფლიოში და ჩვენს ქვეყანაშიც არის აბენერო, აი ძილის ეგეთ წოდებული. ეხო არ გეგმავთ ამის გაკეთებას, იმიტომ რომ ხანდახან აქტივობა თავის ტვინის შეიძლება თქვა ღვიძილის ფაზაში საერთოდ არ ვლინდებოდეს და დიდი ხნიანი ჩანაწერი როცა პაციენტი არის ჩოვლებრივ მდგომარეობაში, მოსვენებულში, მე უკვე დაიძინებს, უკვე თქვა ის დაიჭიროთ, რაც კონკრეტულ იმ მომენტში, ანუ 9:00-იან გამოკლებაში, აი როგორც გულის დროს, თქვენ ისეთ კარდიოგრამის ჰოლტერის ტიპის გამოკლება არსებობს, როდესაც ხო და მთელი დღე დადის პაციენტი და 24 საათი გასი ხარ იგეგმება ვთქვათ რომ გაკეთდეს. ეს ახალი მეთოდი არ არის, უკვე ფართოდ არის დანერგილი. არის 24 საათიანი ელექტროენცეფალოგრაფიული მონიტორინგი და ასე პოლისომნოგრაფიული გამოკვლევა, რომელიც მხოლოდ ძილის ფაზებს იკვლევს და პრაქტიკულად 12 საათიანია. ეს სასურველია რომ გაკეთდეს ძილის ლაბორატორიის პირობებში და მოხდეს ნუ ელექტროენცეფალოგრამა ახდენს ნუ ძილის ფაზების დიფერენცირების საშუალებას და შესაბამისად ამ ფაზებში მთელი რიგი ფიზიოლოგიური პარამეტრების ფიქსირებული ფიზიოლოგიური პარამეტრების ინტერპრეტაციას და შესაბამისად სხვადასხვა სუნთქვითი, სატურაციული, კარდიოგრაფიული ერთ-ერთი კომპონენტია ჰოლტერის ჩანაწერი. ანუ ამ შემთხვევაში საკმაოდ ინფორმატიულობას ვიღებთ და ასევე ძილის უამრავი დარღვევა არსებობს. იქ მოუსვენარი ფეხების სინდრომი, უამრავი სხვა პათოლოგიები, რომელიც უკვე აი ამ კოლევის ძილობის შემთხვევაში შეიძლება მიმართო ამ გამოკვლევას და დავირეგულირო რაღაცნაირად ძილის ინსომნიას მოვერიო ენცეფალოგრამით. თუ მოცხადია. ნუ არის ფაზების დარღვევასთან დაკავშირებული ინსომნიები, არის მოძრაობებთან დაკავშირებული ინსომნიები, სხვა პათოლოგიებთან და ამიტომ ის ფაზა, რომელიც ნუ ძილს გააჩნია ორი ნელი სტრაფი ფაზა, ნელი თავის მხრივ 4 ფაზად იყოფა. ყველაფერ ამის რეგისტრაცია სახდება პოლისომნოგრაფი, რომელშიც ერთ-ერთი წამყვანი კომპონენტი ელექტროენცეფალოგრაფი ფილ ჩანაწერს უჭირავს. შესაბამისად ის ფაზა, რომელიც დარღვეული მედიკამენტური შერჩევის ან რაიმე ესე იგი რეკომენდაციების თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი და ვახდენთ სწორედ აი ამის ფიქსაციას და შემდგომ ადეკვატური დანიშნულების შეჭრას. თქვათ გაკეთეთ ელექტროენცეფალოგრამა და რაღაც ტიპის დიაგნოზამდე მიხვედით კონსენსუსით თქვათ და კონსილიუმის წესით ნევროლოგთან. აი რამდენ ხანში ერთხელ ხდება დინამიკაში მისი განმეორება? თქვათ არის რაღაც შეზღუდვა რომ თქვათ ერთ თვეში არ შეიძლება. აი როგორც თქვათ რადიოლოგიური კვლევას ვარიდებთ ხოლმე პაციენტს რომ ხშირად არ იყოს აი ეს დასხივება, ნუ ბჭყალებში ვამბობ ამ სიტყვას ხუნებრივ. ამ შემთხვევაში გვინდა განმარტოთ ეხლა ჩემთვის ეს ნათელია, მაგრამ ქერქის ბიოელექტრული აქტივობა, რომლის ფიქსაცია უბრალოდ ხდება გამაძლიერებელი მოწყობილობების საშუალებით, ის არავითარ უკუჩვენებას, ანუ არანაირი დასხივება, არანაირი არ შეიძლება. განმეორებადობაც კლინიკურ გამოვლინებასთან არის დაკავშირებული, რა სინდრომთან გვაქვს საქმე და თავისუფლად შესაძლებელია თუნდაც რამდენიმე დღეში, რამდენიმე კვირაში, რამდენიმე საათში ამის გაკეთება, ზოგიერთი აუცილებელი. ანუ როგორც კარდიოგრამას არ აქვს არანაირი შეზღუდვა, ასევე არანაირი შეზღუდვა არ აქვს ფალოამას. და ეს არც ტკივილთან და დისკომფორტთან პაციენტისთვის არ არის დაკავშირებული, ხო? და ასაკობრივი შეზღუდვა, იმიტომ რომ ხა ბავშვისთვის მე უყურებ, რომ ძალიან რთულია ხა. 45 წუთი. ხო, აი სად არის ზღვარი თქვენ რა ასაკიდან აკეთებთ თქო ამ ტიპის ელექტროენცეფალოგრამას კლინიკაში? აი, ეს ხა ელექტროენცეფალოგრამა. თუ სედაციას მიმართავთ. აი მიდაზოლამ სხვა ჩააწვეთებ ცხურში, მაგრამ ესე ვამბობ პირი. არა, არის ბავშვთა კლინიკებში იყენებენ სედაციას, ანესთეზიოლოგიური სამსახურის მეთვალყურეობის წესი ხდება. Ну, რა თქმა უნდა, ის იმ სურათს არ იძლევა, რაც ღვიძილის პერიოდში ხდება იმის ჩატა, მაგრამ უკვე ისეთი ასაკის ბავშვებში, რომელიც აბსოლუტურად ადეკვატურად აღიქვავენ ამ კლევის ჩატარების და გვემორჩილებიან, ზოგჯერ საკმაოდ პატარა ასაკის ბავშვებით საკმაოდ მარტივი ხდება ამისი, თუმცა მოძრაობითი არტეფაქტები ნუ ვერ ისვენებენ, იმიტომ რომ პროცედურა არ არის შეიძლება არ იყოს ეს რაი მომენტში და ამას თავისი არტეფაქტული გადნადები არ არის, მაგრამ ექიმა უკვე იცის რომ ბავშვი მოძრაობს და ამიტომ აღნიშნა ხდება ფიქსაცია. მოდი სუმაცია შეჯამება გავაკეთოთ თქვა დღევანდელი სიტუაციის და კიდევ ერთხელ რომ გასაგები გახდეს ძალიან ადვილად აღკმადი რა ტიპის ჩივილების ან ნოზოლოგიების დროს არსებობს საერთოდ მედიცინაში ელექტროენცეფალოგრამა და როდის მიმართავთ. აი ჩამოვთვალოთ თქვა დაავადებებიც და სიმპტომები რა დროსაც შეიძლება ეს ადამიანს დასჭირდეს. ანუ ძირითადად სიმპტომები, რითაც წამყვანი გამოვლინდება ეპილეფსიური სინდრომი, გონების დაკვა, გულყრა.
კრონჩხვეთი სიტუაციის დროს აკეთებს. შეიძლება იყოს კრონჩხვეთი, შეიძლება არ იყოს კრონჩხვეთი ბრუნკა. ამდენად, რამდენადაც იქ გამოირჩევა განსაკუთრებით არაკრონჩხვეთის შეტევების დროს სხვა ექსტრა პათოლოგიები, ანუ კარდიოლოგიური პირველ რიგში, შემდგომ უკვე ხდება ნევროლოგთან გადამისამართება და ის უკვე ახდენს ამკოლევის ერთ-ერთი ვარიანტი გამოყენებას. კი და შემდეგ შემდგომი ვარიანტი, ნუ ნებისმიერი პაროქსიზმული მდგომარეობები, განმეორებადი პაროქსიზმები, ნუ რას ნიშნავს იქ რაღაცა გონების დაკარგვის გარეშე, მაგრამ მსგავსი და განმეორებადი პაროქსიზმები. ახლოს რომ მიდიხარ გონების დაკარგვას, თორე გონია. საჭიროებს, ან ნუ მიდის რაღაცა გულისხმის აჩქარებით, ნუ შესაბამისად წნევის ცვალებადობით, ფოთვით, კანის საფარო ის ფერის შეცვლით, ну აი ვეგეტატიური დარღვევით, ესეც სადიფერენციაციოა სხვა სინდრომებთან ამდენად ესეც. Ну არის შაკიკის გარკვეული ფორმები, რომელიც ასოცირდება ეპილეფსიურ აურით მიმდინარე შაკიკი განსაკუთრებით გარკვეულ და აი ამ შემთხვევაშიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. Და მრავალფუნქციური დანიშნულება აქვს. Ну ახლა აღარ ვლაპარაკობ იმას, რა მნიშვნელობაც ამას ენიჭება გადაუდებელი. Да, реанимацию пациентов, сейчас араконвульсиური სტატუსი ერთობ მნიშვნელოვანია და ამის მართვაც გამოსავლის ეფექტს ანუ შედეგს განსაზღვრავს. Ჩვენ გარშემო ხშირად ფსიქიატრები უშრობენ ხოლმე. იმდენად რამდენად შესაძლებელია რაღაცა მომენტში ვერ დააფიქსირო ეს, ამიტომ მარტო ეს მეთოდი არ გამოიყენება საბოლოო დიაგნოზის ვარიანტში. ვერ გამორიცხავ ეპილეფსიას თუ იქ ვერ მიიღეთ ალხა, მაგრამ კლინიკა გაქვს რომ რეალურად გულყრაქვს ამ პაციენტს და შესაბამისად რომ მიიღო აქ ცვლილება, ის არ ნიშნავს რომ ადამიანს ჭირს თუ ცხოვრებაში შეტევა. ერთი მაინტერესებს კიდე ძალიან როგორც ექიმს, აი რაღაც ტიპის წამლები არის თუ არა შეზღუდვა რომ არ იყოს გამოყენებული ენცეფალოგრამის წინ. ა თქვა არდალიო, თქვა ფენაზეპამი, დიაზეპამი ესე მოვიდა. რომელი ჯგუფის პრეპარატებისგან უნდა იყოს? ბენზოდიაზეპინის ჯგუფის პრეპარატები. უნდა შეიკავოს თავი პაციენტმა. უნდა ანტიდეპრესანტების მიღებისგან უნდა შეიკავოს თავი. ასევე სხვა პრეპარატების ჭარბი რაოდენობის მიღება. სცენარეული სედაციის მომგვრელი საშუალებები ვალერიანის ფუძეზე დამზადებული. მოკლედ თუ კი დამინიშნეს ეს გამოკლება, უნდა მივიდე კორპორაცია ევექსის კლინიკა დეკაში, რომ გავიკეთო ენცეფალოგრამა. დიდი მადლობა ჩვენ ვემშვიდობები ჩვენს მაყურებელს მომავალ ხუთშაბათამდე და იქამდე კი ბამბობ წაფირმო ჩვენს თავარ სიტყვას, რითაც ვამშვიდებ ჩვენს პაციენტებს, რომ იქამდე კი გაურთხელდით ჩვენს ჯანმრთელობას.